და მაშინ ასე არტ-FM-ის დროს დადგა ფორტუნას ეთერში მშვენიერი, მე ვიტყოდი ლამაზი სტუმარი, რომელიც ორი წელი აემზადება თქვენთან შესახვედრად კონკრეტული ნამუშევარით, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მოგვიტანა ახლა ეთერში თქვენთვის, იმისთვის, რომ ძალიან საინტერესო კლიპი ჯერ ეჩვენებინა საზოგადოებისთვის, არა მხოლოდ საქართველოსთვის, საქართველოს საზღვრებს გარეთ მცხოვრები ქართველებისთვის. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კომენტარი და აღიარება მოყვა ამ კლიპს უკვე. და რაცაც ვაფასებ პირველ რიგში, ეს მინდა აღნიშნო, არის ის, რომ რადიოს როლი არის უდიდესი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ქრისტინე ყოველთვის აღნიშნავს ხოლმე, მე რადიო მსმენელებს შევახსენებ. ქრისტინე იმედაძე ყავს ჩვენ სტუმრად, მომღერალი, ტელეწამყვანი და სხვათა შორის დიზაინერი. დიახასეა. ეს უკვე მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია, რომ აქ ვარ და რადიოს როლი ნამდვილად მნიშვნელოვანია და ძალიან გული მწყდება, რომ ხშირად არ მიწევს მოსვლა. იმდენი ვიხვეწე, რომ ერთი კლიპი, ერთი სიმღერა ოქროს ტალღაზე რამდენიც მივიდიოდი სტუმრად რუსთავიერში, იმდენი ვეუბნებოდი, რომ კი, მაგრამ ყველას მოაქ უკვე რაღაცა ახალი და ცოტა გაიწელა ეს პერიოდი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე სისტემატურად სტუდიაში ვმუშაობ, ძირითადად ერთი და იგივე გუნდთან ერთად ვმუშაობ სიმღერებზე, ჩაიწერა უამრავი სიმღერა და აქა-იქ გადაცემების საშუალებით რაღაც ვიდეოებიც არსებობს, მაგრამ და YouTube-ზეც ვთქვათ იტვირთებოდა, მაგრამ რაღაცნაირად არ ვიყავი ბოლომდე, ის არ იყო მოკლედ საბოლოო ჯამში, რაც მე აი ესე ფართოდ მაყურებლისთვის მინდოდა, რომ მეჩვენებინა და მიმეცა საშუალება, რომ მოესმინა და აი როგორც იქნა, ვფიქრობ, რომ ეს ნამუშევარი არის ის, რაც ბოლო წლების მანძილზე კი არა და შეიძლება ჩემს სცენაზე ყოფნის წლების მანძილზე ყველაზე მეტად დავა. აჰა, ერთ-ერთი საუკეთესო კი არა, გამორჩეული და განსაკუთრებული. საუკეთესო, იმიტომ რომ ძალიან აი იცი როგორი თვითონ ნამუშევარია ისეთი თვითონ პროცესს გულისხმობ, ძალიან თითოეულმა ადამიანმა ძალიან დიდი ყურადღებით და მთელი გულით ისრომა პირველი ნოტიდან დაწყებული ბოლო კადრზე კადრით დამთავრებული, ამიტომ პანდემია და სწორედ პანდემიის დროს გამოცხა ის, რაზეც ამდენი ხნის განმავლობაში ფიქრობდი და სწორედ ის არის, რაც შენ გინდოდა ყველაზე მეტად. ჯერ კლიპზე მინდა აღნიშნო, რომ არის უდაოდ არაჩვეულებრივი ნამუშევარი ეს ერთი სიმღერას, რაც შეეხება დარწმუნებული ვარ, ჩვენი მსმენელი შეიყვარებს მას და ხშირად გაუშვებს ეს არაჩვეულებრივი ბიჭი, რომელიც გვერდს მიმშვენებს და არის მართლა სასწაული წამყვანი და საოცარი გემოვნების მქონე დობოზე მაქვს საუბარი. ხანდახან უნდა შევაქო კიდეც, რატომაც არა, მე ისე ხშირი მსმენელი ვარ და მოდი გუნდთან დაკავშირებით გუნდი ახსენე და ეს საოცარი პროცესი გადაღების და მოგვიყევი საგნიდან დაიწყოთ და სიმართლე რომ გითხრა, ეს კონკრეტული ვიზუალები, რომელიც მე კლიპში ვნახე, შენ იცი რომ მე ძალიან მომწონხარ შენ ფიზიკურად და კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში დავაფიქსირებ ჩემს აზრს, სულ არ არის საჭირო რაიმე განსაკუთრებულის მორგება, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ლამაზად გამოიყურები. ხო, უბრალოდ, ну, რადგან ვიდეო TV წებთ, მე მინდოდა რომ ვიდეოში ყოფილიყო პიროდიქში ბევნაირი ლუკი, რაც მოვახერხე მაქსიმალურად. ყოფილიყო ბევნაირი ლოკაცია და ეს ლოკაციები ყოფილიყო საინტერესო. საქართველოსია გადაღებული ყველაფერი, საქართველოსი გადაღებული ყველაფერი და ძალიან ბევრი ლამაზი ადგილი გვაქვს, უბრალოდ ამაზე მეტი საშუალება არ მქონდა, თორე კიდევ უფრო მეტს. აი სად და სად მიმდინარეობდა გადაღებები? ექსპო ჯორჯიას ტერიტორია არის, აი ეს მწვანე ულამაზესი ორანჟერია, რომელიც ძალიან რთულად მოვიპოვე პანდემიის პერიოდში, რომ უფლება მიმეღო იქ შესვლაზე, იყო გარკვეული რაღაც წინააღმდეგობები და დიდხანს მოვუნდი ამის მოგვარებას და ბოლოს ძალიან კარგად შეიკრა ყველაფერი. ფინავები, ეს ლოკაცია, რომელიც მე ძალიან მომწონს, ეს არის სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტა. იქ არის ულამაზესი ანგარები, ულამაზესი თვითმფრინავები და რაღაცნაირად ეს ბიჭები, რომლებიც ცეკვავენ ვიდეოში, თვითონ ესეთი ფორმა აქვთ TikTok-ზე, დაუმეგობრდით
თავიდან ესენი არიან Hoofer Dance Mob და გუგაილის ბარაშვილი მათი მთავარი ქორეოგრაფი თვითონ არიან ყველა ვიდეოში ძირთაც კი ნიღბებით ანუ სათხილამურო ნიღბებში აქვთ კომპოზიციები და ეს მომწონდა იმიტომ რომ თავიდანვე რაღაც ნიღაბი იყო ჩემთვის აქტუალური მე ეს ჩვენი ნიღაბი რაც გვიკეთია ყველას მთელი ამ პანდემიის დროს და მე ნელ-ნელა გადავინაცვლე რომ მინდოდა რომ მთელი თავი ყოფილიყო შებურული და აი რა დანიშნულება ქონია ამ ყველაფერს და აი ზუსტად ასეთ ბიჭებს წავაწყდი TikTok-ზე დაომეგობრდით და მივხვდი რომ უკვე ვიცოდი რომ კლიპი ესეთი გამოვიდოდა მათთან ერთად და თემატურად ეს კოსტიუმები რომელიც არის გამოყენებული ფაქტიურად სიმღერის დასრულებიდანვე ამ კოსტიუმებზე ფიქრობდა ესკიზებს ვამზადებ ჩანახატებს ჩემთვის და არსებობდა ეს ესკიზები ჯერ კიდევ შარშან აგვისტოდან მოყოლებული და ეს ტერიტორიაც რაღაცნაირი სამხედრო ბაზა იყო ბიჭებიც ესეთები იყვნენ და უკვე კოსტიუმა ტერიტორიამ ყველაფერმა მოიტანა საერთო ეს ხედი რომელიც მე ძალიან მომწონს და მესამე ლოკაცია რომელიც მრავალწყაროს ფერადი მთები უდაბნოში ვიყავით გადაღებაზე ესეც ძალიან ლამაზი ადგილია და კაც ფიქრობ რომ ძალიან საინტერესოა. ესე იგი მარტო სოციალური ქსელი არ კმარა ჩვენს მსმენელს და შენს თაყვანის მცემლებს. ტელეფონი ამიფეთქე, საქმე პირდაპირ ეთერში მინდა მოვიკითხოს, ძალიან გემოვნებიანი მსმენელი და შენს მაგივრად მე გადაუხდი მათ მადლობას და ვეტყვი რომ რადიო ფორტუნას ეთერში დღეიდან ვინმე მარგაიგოს ჩუ, სწორედ აი ამ სიმღერის მოსმენის საშუალება მოგეცემათ. გითხარი ვინ იმუშავა კონკრეტულად? მე ვიცი რომ ტექსტი შენია პირდაპირ ეთერში. მე და მაიკო. მაიკო კაჭკაჭიშვილის ეგ პირველ რიგში კომპოზიტორი ბატონო. მაიკო რომ არ ყოფილიყო ეს სიმღერა არ იქნებოდა, იმიტომ რომ თავიდანვე იდეა ის რომ აფრიკულ ბიტზე უნდა შექმნილიყოს სიმღერა. ეს თვითონ ფრაზა ვინმე მარგაიგოს ჩუ მელოდიასთან ერთად მაიკოს მოფიქრებულია და მე უკვე ტექსტზე ერთად ვიმუშავეთ ბორიკო შხიანის არანჟირება ჩემთვის აი ბორიკო იწება და მთავრდება აი ეს საქმე ბორიკოს გარეშე უკვე ვერც წარმომიდგენია და ალეკო ბერძენიშვილმა რომელმაც მიქსინგი მასტერინგი გააკეთა და აი არ ვიცი ხა ყოველას ყურისთვის ალბათ ეს ადვილი ახსაქმელი არ არის მაგრამ მუსიკა რომელიც ტელეფონშიც მანქანაშიც სცენაზეც ყველგან ასე მაგრაშ ღერს ეს არის აი ამ ბიჭების დამსახურება და ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ რომ ვუთხრა დათუნა ლაზარიშვილის ბეკ ვოკალია ქრისტინეს ნაწილში და აჩი ვანიშვილი ძვალი დაგვეხმარა აი ფლოუს ნაწილში რითმი სადაც იცვლება და ესე მე მიყვარს როდესაც ვახსენებ ხოლმე ამ ადამიანებს და თან ძალიან ხშირად იმიტომ რომ სტუდიაში ახლა პანდემიიდან გამომდინარე ბევრი სტუმრის მიღება არ შეგვიძლია ამიტომ კიდევ ერთხელ ბორიკო შხიანი ალეკო ბერძენიშვილი მაიკო კაჭკაჭიშვილი პირველ რიგში და ყველა ის ადამიანი რომელმაც მიიღო მონაწილეობა არამხოლოდ კი კლიპის შექმნაში არამედ პირველ რიგში სიმღერის შექმნაში. ფობიაზე მინდა კითხო. გაქვს თუ არა რაიმე ფობია? აი ძალიან ხშირად გადაღებებზე ამბობდი, აი მინდოდა ესე, მინდოდა ის გამეკეთებინა და რამე ფობია ხომ არ არის ისეთი, რაც ჩვენ არ ვიცით და არასოდეს არსად არ გითქვამს. აი იცი რა არის ფობიები? თითქოს ესე არ გამაჩნია, კალიების მეშინია ძალიან. აი მწერების ზოგადად და განსაკუთრებით დიდი მწერების, როგორც არის დიდი კალიები, დიდი პეპლები და მიუხედავად იმისა, რომ არასდროს არ ყვა და ყველაზე მეტად აი ამ პროცესში გაგიშინია ვერც მოკავერს მიუახლოვდები და ასონებული. აი ნუ შეიძლება ხა ფეისბუქი ძალიან ხშირად სტორებს ვდებ ხოლმე რომ მიშველეთ რა ხდა და არის სიკრჩეები მტვერს ასრულტით მასკენი რაღაცა ის დაარტყი და არ შემიძლია. მინდა რომ ცოცხალი გავდგა რაიმენაირად გარეთ. არანაირი შიში არ გამაჩნია არც პეპლების აი არაფრის საერთოდ მაგრამ ეშინია ერთი კონკრეტული არა ნემსის ნემსის ხო აი ხა აღმოჩნდა რომ თურმეც ნემსის ესე არ მეშინია ნემს ძალიან ხშირად ვიკეთებ მიწევს სხვადასხვა დაზიანებების გამო რომელიც ბალეტმა დამიტოვა იქ ხერხემალი მაწუხებს მუხლებში აი სა ვიცოდე ისეთ ნემსებს ვიკეთებ რომ ის დაнахვასაც შენ ალბათ ვერ აიტან აი ნემსები ესე მე ხო იცი რომ ნემსს ვახსენებდი ეხლა ხო და აი დადგადრო რომ აცრის აცრა გახდა სავალდებულო და ცოტა დავაგვიანე იმიტომ რომ აი ზუსტად ამ კლიპის გადაღებ
бамим динареобда мере монтажзе виджекит амитом рагацная дай вермови да тан вцелавди дрос амитро чемс тавтан мконда самушао шемзадеба мчирдебода имистис ром цавсулиყავ და ეს ათჩა გამეკეთებინა მაგრამ ну ხო სხვა გზა არ არის ერთადერთი შველა ეს არის ჩვენი ამ ეტაპზე სხვა არ ვიცით და რა თქმა უნდა შენ გადალახე ეს გადალახე ერთხელ მივიდა ეხლა მეორედ ვარ მისაზრმელი და იმისთვის ვემზადები ну რა ვქნა ესეთი მშიშარა აღმოჩნდი აზრის მე ვხედავ რომ გაცვია საკუთარი ბრენდი ხო კი სიმპლისიტი იბაზა მაისური ხა შორტი ალბათ მაისური აღმოჩნდა რომ გარდე ხა ვალაგებ გარდერობს და აღმოჩნდა რომ მარტო ეს დასაცავს გარდერობს იმიტომ რომ ბოლო ერთი წელი სხვაფერი დამჭირვებია რაც შეიძლება მოხერხებული მოდი გინდა შენოპასუხე მაინ შენ გირეკავენ შენ გირეკავენ და შემაწუღა უკვე ბაშა მოგეხმარი აბა შენ უპასუხე და უთხარი რომ ქრისტინე ახლა დაკავებულია ეთერში გვისმინონ უკეთესი იქნება 106 და 9-ზე ან რადიო ფორტუნას Facebook გვერდზე რა მინდოდა მეთქვა შვილი არის ხო ჯერ სიმპლისიტი მომიყევი რამეს ხომ არაპირებ ვიცი რომ საზღვარგარეთიდან დაკვეთებია და მოწონთ და ნუ გიждდებიან და ასე შემდეგ მე მქონე უკვე 9-10 წელია რაც მაქვს ბრენდი 3 შენ თვითონ რომ აპიარებთან ეგ ამბავია ხო დიზაინი და პიარი ჩემ ხელშია თუმცა კიდევ ორი ადამიანი არის ამ საქმეში ჩემთან ერთად და მადგარეში ალბათ ვერ შევძლებდი იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეა ძალიან ბევრი შეკვეთებია და параллелურად, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ესეთი casual elegant casual, აი რაღაც ბევრნაირ ფორმატს მივედმოვედეთ და მათ შორის იყო სპორტული, რომელიც ალბათ ერთ-ერთი პირველები ვიყავით საქართველოში, ვინც ასეთი ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომ ფასად თან ონლაინ გამოწრით, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ ონლაინ შესყიდვა საქართველოში ესე არ არსებობდა, ქალაქში რო აი ახსნა მიწევდა იმ პერიოდში, მე რა ანუ адმინს უწევდა რომ რას ნიშნავს ონლაინ როგორ ვიყიდი ინტერნეტით, იმიტომ რომ არის ხო თბილისში ვიყიდო და ხვალ მოგიტანო სახლში. და სპორტული სამოსიც ალბათ პირველები ვიყავით, ვინც დაიწყო ესეთი ქართული ბრენდით შექმნა მასიური წარმოებისთვის და მე გამოვყავით ცალკე და დაერქვა სიმპლისიტი ამ სპორტულ ხაზს და ის სამი ახლა ცოტახანი პატარა რებრენდინგი მიმდინარეობს და ცოტახანი მიძნებული, მაგრამ ვფიქრობ სექტემბრიდან ამუშავდება სამიც. პანდემიის პირობებში ძალიან ესეთი აქტუალური გახდა სპორტული სამოსი და ბევრმაც წამოიწყო და ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგი პლატფორმა დააღვეძეთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად გამართულია უკვე ეს საქმე, რომ აი ესე სახში მოტანით სპორტული სამოსიც და ყველაფერი ერთად. დავამატებ რომ ძალიან კარგი ხარისხია. ამას ვიტყვი, ტაისიაზე მინდა კითხო. გადაბედი ტაისიაზე. ტაისია, რომელიც არის ესე იგი ისტორიებიდან შემიძლია, სტორებიდან მოკლედ შემიძლია თქვა, რომ არის ძალიან ენერგიული, განსხვავებული, უყვარს ცხოვენები და ძალიან უყვარს სიმღერა. სიმღერაზე გიჟდება. ვინ უფრო კარგად ღერის, დედა თუ შვილი? ტაისია. ხო, ხო. ტაისია არის აი ალბათ არ ვიცი, ჯერ ეს ერთი უცნაურობამდე ბავშვური თავის მიუხედავად იმისა, რომ თავისი ასაკი წესი და ანუ ისეთი როგორც ამ ასაკში უნდა იყოს, უბრალოდ ახლა რაღაც სხვანაირი ბავშვები არიან. ძალიან ჭკვიანია. ჩემი შვილი მიჭირს ესე კარგი რაღაცების თქმა, არ მიყვარს დედები, რომ ჩემი შვილი ესე ჩამოვთვალო, მაგრამ ბევრი კარგი თვისება აქვს და ხშირად არის ჩემ სტორებში და ბევრი ესე ვთქვა, ფანი ყავს, იმიტომ რომ სიტყვენ და ისიას ინსტაგრამზე რომ გადაუღე დადე. სიმღერის დროს არ წვეთ სიმღერას, არ მაღებინებს ხოლმე და ახლა ბოლოს 2-3 დღის წინ იყო რომ ჯერ მივეპარე ჩუმად გადავიღე და ბოლოს არ გინდა რომ გააგრძელოს ეს. იცი რა არის, იმდენად კარგი მონაცემები აქვს და ისეთ დეტალებს ვამჩნევ მის შესრულებაში და აი რასაც ვთქვათ ჩვენ ბავშვობაში ამდენს ვერ ვხვდებოდით. მაგასახში ძალიან იშვიათია რომ ბავშვმა დაინახოს და აიღოს თქვა უცხოს უცხოურ მუსიკას, იმ მუსიკასაც რომელიც მე მომწონდა ბავშვობაში და ისაც ახლაც მოდაშია, გემოვნებაც კარგი აქვს და ძალიან სხარტია და მარტო ვოკალურად ნიჭიერი კი არ არის, რაღაც ბევრი ნიჭი ერთად არის მასში მოთავსებული, ერთი ძალიან დადებითი, ძალიან მხიარული, აქტიური, ცოტაზე აქტიურიც მე რომ ცოტა რომ მიჭირს, მაგრამ ხვდები რომ ეს კარგია და
ძალიან კომუნიკაბელურია, ბევრი ისთვისება გააჩნია, რომელიც თქვათ ამ გზაზე გამოადგებოდა, მაგრამ არ ვიცი ჩვენს რეალობაში რამდენად რა იქნება უკეთესი მისთვის, მისი მომავლისთვის. მე ვეუბნები იმეცადნე მათემატიკა, ინგლისური, ფრანგული, დადადადადა, აი ბოლომდე წიგნი წაიკითხე, აი ამაში ვარ და. მე მგონი სწორია. თვითონ მაინც ვღერის. შეუძლია რომ იმღეროს გაუჩერებლად 4 საათი, ჯერ ას უძლებს მაგის ყელი, არ ვიცი, მაგრამ ნუ აი უნდა მღერის ცეკვავს და მშვენიერი. დიდი სიამოვნებით ტაისიას უმასპინძლებს სტუდიაში, მანამდე მაინტერესებს ხშირად არის ხოლმე მეგაპროექტების სამზადისი მიუხედავად ამ პანდემიური ვითარებისა. მე ვიცი რომ რაღაც შემოთავაზებები გაქვს, მაგრამ იტყვი თუ არა გაქვს თუ არა უფლება, ეგ ცალკე საკითხია. შემოთავაზებებიც ბევრი მაქვს, უკვე რაღაც არსებული ჩანაწერებიც, რაც მალე მეგაპროექტი არა ოღონდ, რაც მალე გავა ეთერში ასეთებიც საინტერესო გველოდება წინ. მე თვითონ ფორტუნა ჯიზე ამოიკითხავ თუ ახლოს მომავალში ამბობთ. და მოსაყოლი ასე ჯერ არაფერი არ მაქვს, ყველაფერს ხო არ მოუყვება. კარგი, ერთი რა მითხარი, იცი შეყვარებული ხარ თუ არა? უი, მე არა. არა. ნამდვილად იცი რომ არა. ნამდვილად ვიცი რომ არა. კი ბატონო, რამდენიმე წამში ძალიან დახუნძლულია, ხო ხვდები რომ ძალიან დახუნძლულია ჩემი ცხოვრება საქმით? რო არ გცალიარებს ისთვის. გასაგებია. ისე იგი სანამ ისე ერთად ერთია. რაღაც ისეთი თუ გამოჩნდება, მოვიცლი, მაგრამ აი ძალიან დაგაფიქრეს. ძალიან რომ დამაფიქრეს, მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერმა ვერ. მე მგონი ყველაზე ჭკვიანური გადაწყვეტილება სწორედ აქ არის, რომ აი ესე გადაწყვეტ და არა ესე გადაწყვეტ, იმიტომ რომ აი ესე გადაწყვეტილება ბევრი შეცდომების დაშვება იცის ხოლმე. მაგრამ ნუ თუმცა ისიც საინტერესოა თავის დროზე თავის ასაკში და რა თქმა უნდა იყო ასეთებიც. მე მინდა წარმატება გისურვო მთელი სულით და გულით. დიდი მადლობა, მეც მინდა ჩემთან ვუსურო აი აქ ხშირად რომ ვიყო მოსასვლელი. და მე რო უკვე იქ სადღაც ხო, იქ სცენაზე, იქ აქ ოქროს ტალღა. აბარა. მოისმინოთ სიმღერა, რომელსაც დიდი მადლობა თქვენს მსმენელს და ძალიან გამიხარდება თუ შეიყვარებენ ამ სიმღერას, იმიტომ რომ მართლა ალბათ ერთადერთი სიმღერა ჩემი ამდენ წლიანი არსებობის მანძილზე, რომ მე მანქანაში ვრთავ ჩემ საკუთარ სიმღერას, იმიტომ რომ იშვიათად ვუსმენ თითქმის არასდროს. და ვისაც გემოვნება აქვს, ვისაც ყური აქვს, მენა აქვს და გაეგება მუსიკაში, არ არსებობს რომ ამ სიმღერაში ვერ ამოიცნოს ის ფასეულობა, რაც მასში არის. იმიტომ კი არა რომ ჩემი სიმღერა. აი იმ ნამუშევარს გულისხმობ, რაც იმ ადამიანებმა შექმნეს, ვინც ჩამოუთვალეთ, თორე იმიტომ არა რომ მე უმღერი. ეს სიმღერა იმათი ყველასია, მარტო ჩემი არ არის, ამიტომ არ გამომივიდეს რომ რაღაც ჩემს სიმღერას საკუთარსაც აკეთებ ხო და სიმღერას. არა, ეს არის ძალიან ნიჭიერი ადამიანების ძალიან სწორი და კარგი ნაშრომი და ძალიან მინდა რომ შეიყვაროთ და თუ ასე მოხდება გამიხარდება. ვინმე მარ გაიგოს. მაგრამ მანამდე ორი ამბავი მაქვს. ერთი რომ ჩვენი უსაყვარლესი რადიო ფორტუნა პლუსი არის იუბილარი დღეს და ერთად გულოცავთ მე ქრისტინე და მთელი ფორტუნა და დღეა რანა თელი მზეა იმიტომ რომ დღეს ფორტუნა პლუსის დავატევის დღეა გულოცავთ. 21 წლის გახდა ფორტუნა პლუსი და შესაჩუქრები გელოდება თურმე გარეთ. კარგი, რა მე გამოგზავნამ ნახოთ. მე არც მეწერებოდა სახელი და გვარი ვინ რეკავდა, მაგრამ აი მოახერხეს. ვინმე მარ გაიგოს. გილოცავ. მადლობა, გილოცავ.